და სხვა თემების შესახებ აფხაზეთის იძულებით გადაადგილებულ პირთა ზუგდიდის პოლიკლინიკა დევნილ მოსახლეობას შეღავათებით მოემსახურება. მემორანდუმი პოლიკლინიკასთან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლვილთა სამინისტრომ გააფორმა. კლინიკა ვალდებულებას იღებს დევნილებს მინიმალური ფასი შესთავაზოს, ასევე სხვადასხვა სამედიცინო მომსახურება 20-დან 50%-მდე ფასდაკლებით უზრუნველყოს. მიზანი ამ ხელშეკრულების არის, რომ არ დარჩეს დევნილი პაციენტი უყურადღებოდ. ის რაც არის განკუთვნილი იმ პაკეტში, რაც ითვალისწინებს სადაზღვევო კომპანიების მიმართ არ ყოფნის, ან დამატებითი გამოკვლევებია საჭირო, ან კონსულტაციები, აი ამას შეავსებს ეს მემორანდუმით გათვალისწინებული ხელშეკრულება. დღეს მოეწერა ხელი, როგორც ხედავდით, მემორანდუმს. ეს რეგიონში პირველად ხდება, რომ სამედიცინო მომსახურება დევნილებისთვის იქნება შეღავათიანი. ეს თქვენ მოგეხსენებათ, რომ დევნილებისთვის ყოველი კაპიკი არის დიდი მნიშვნელობის.